შენხარ ვენახი შემიყვანეთ მე სახსა შინაღვინისასა და განაწესეთ ჩემსაზე და სიყვარული გვიან გათავდა მწუხრი როცა მარიამ დედოფალი სასახლის ბაღში შემოუძღვა სტუმრებს უკვე მუქთებოდნენ ხეთა სილუეტები წინ მიმავალ სტუმრებს ჩამორჩენოდნენ ნიანია და ხვაშაი ნიანია ატოკებდა მსხლის ხეს ძირს დავარნილ ნაყოფს ხელით იჭერდა და სთავაზობდა გვარამერის თავის ასულს დედისიმედი მოწყენილია ეგ შენი ბრალია დავით სთქვა ღიმილით მარიამმა მერმე ციხის გალავნის გაყოლებით დარგულ ბროწეულებს გადახედა თვალი უკეთეს ვერაფერს ნახავს ამ სოფლად მე მიყვარს მათი აყვავილება შემოდგომაზედაც მომხიბულელნი არიან ისინი სამივე მიხედა მირიადი ლალებივით კი აფობდნენ გახლეჩილი ბროწეულები ფურცლოვანიდან გამოპარულ ნაგვიანებს ხივებზე შაშვები დაფრთხნენ გალავნებზე გასულ სუროებს შეეხიზნენ და ასტეხეს ჭახჭახი ახლა მე უნდა ვიჩქარო ჩემოკარგებო ამბობს მარიამი კატაი მოიწყენ და უჩემოდ ალბათ დავით გაატარე დედისიმედი ბაღში სადაც ამ თვარეც ამოვა თუთების ტალავერში დაგიხვდებით ჩვენცა ესას თქვა მარიამმა და ნიანიასა და ხვაშაის წამოეწი დავითი და დედისიმედი ნელის ნაბიჯით მიხვნენ მდუმარე ხეიონს სამი წლის გაყრის შემდეგ ეს პირველად შერჩნენ ურთიერთ პირისპირ ქალს უნდა შეეკრა თითქოს ვაჟთან განმარტოება რა შეიძლება მზარა ესროლა ალუჩების ფურცლოვანში მიმავალ ხვაშაის ბალღურმა სურვილმა წამოუარა უნდო და დაეძახნა მომიცადეო ხვაშაი მაგრამ ანას და თხმა ჩაუწყდა ხორხის არეში სადღაც ნაცვლად ამისა ხელი მიაწვდინა ბილიქზე გადმოზნექილ ტოც ალუჩისას ფურცელი მოსყვიტა და დაუწყო სრესა თავჩაქინდრული მიყვებოდა დავითს თანაც ისე ეუცხოვებოდა ეს ყოველივე თითქოს იგი არ ყოფილიყო სასურველი მისი რომელთანაც მრავალგზის ურბენია ლიპარიტის უბნის ხილნარში ოდესღაც როცა ლუჩების ხეივანი მოთავდა ბილიქზე გამოჩდნენ დამასხების ქვეშ მიმავალნი კურაპალატისა მელიტა დუდაი და ჯოჯიკი ცხუმის ერისთავის ვაჟი ბოლოს ისინიც ფურცლოვანში გაუჩინარდნენ ეხლა მელიტას კისკისი მოისმოდა შორიდან უფრო მეტად ჩამობნელდა ბაღში დასავლეთით ალანძულ ალვებსა და კვიპაროსებს შორის ელავდა ცარგვალის კალთები გამოხურვებულ ოქროის ფერისა დავითს პირი უშრებოდა მხელვარებისაგან ყოველი სიტყვა რომელიც სათქმელად მოადგა ბაგეზე უსაგნიერი და ფუჭი ეჩვენებოდა მას ამიტომაც მდუმარედ მიყვებოდა ქალს ამასაც გრძნობდა ყოველ წუთში მოკლდებოდა ლეონ მეფისეულ სასახლემდის სავალი ბილიკი წინასწარი იცოდა ათასი ნათესავის და ხელშინაურის თვალწინ ადვილად ვერ მოახელებდა დედისიმეთან განმარტოების შემთხვევას კატაი ცერბერივით მწყემსავდა თავის ქალს ყოველ წუთში უთვალთვალებდა დაჩემებული ჰქონდა ნიშნობამდის არმიეცა ქალვაჟისათვის განმარტოების უფლება როგორმე მადლიერი იყო დავითი თავისი ღვთივმშვენიერი მამიდისა რომელმაც განზრახ დასტოვა ისინი მარტო გახილნარში და თავად კატაის დასაუკებლად გაეშურა რითი არ გავდა ნიშნობას ალმასების მანიაკის გადაცემა ახლა მაინც დამშვიდდება კატაი გაიფიქრა დავითმა
მხნეობა მოიკრიფა და ეს უთხრა ქალს. ვიდრემდი სინ ვიაროთ ასე უმზრახივით მე და შენ. ნუ თუ არ გვეყო და უბრებ ამდენ ხანს. მე აროდეს ყოფილვარ უმზრახვად მეფევ ბატონო შენთან. მიიღო პასუხი. მეფევ ბატონო, ეჩოთირ ასეთი მომართვა დავიდს. მცირე მანძილზე უჩრდილო ბილიკებით მიდიოდნენ. მთვარე ამოსულიყო უკვე. დავითმა თვალი შეასრო ფერ გამქრთალ სახეს ქალისას. ვეღარ გაეგო, მღელვარებისაგან იყო ეს თუ მთვარი შუქისაგან. კვლავ შეხედა მის გვერდით მამალს და ახლა რაღაც უცნაური იერი ტანჯვისა დაიჭირა მის სახეზე ერთ წუთში. ასე ეჩვენა ჭაბოქს ტორტმანობსო მისი მაღალი მკერდი. ლეღვიანს რა გაუსორდნენ, ყურაპალატისა მელიტას კისკისი შემოესმათ კვლავ. დედის იმედი მიხვდა, სასახლეში ჯერაც არ იქნებოდნენ ახალგაზრდები შესული. ალბათ თუთების ტალავერს ქვეშ გვიცთიანო, ასე იფიქრა. მღელვარება წაეკიდა წინასთან. როგორ უნდა მისულიყვნენ მარტო გაგორნი. კატა ისაც გამოიყვანდა ალბათ მარიამი. დედის მრისხანეს სახე თვალწინ დაუდგა ამ წუთში. ნაბიჯს საუჩქარა დედის იმედმა და იქითკენ დააბირა წასვლა, საიდანაც მედიტას ტკარცალი და ახალგაზრდა რაინდების მხიარული ხორხოცი ისმოდა. დავითმა მკლავში წააბლო ქალსხელი და ლეღვიანისაკენ მიმავალი ბილიკი წაიყვანა მხარმარჯვნით. შავდებოდნენ ნეკერჩხლის ხეებზე გასული ვაზები. უზარმაზარი შავი ურჩხულების დარათ ეპოტინებოდნენ ისინი ხეთამწვერვალებს ნახევრად ბნელში. ქვისაგან გამოკვეთილივით მოშჩანდნენ ვაზის ფურცლოვანიდან მტევნები. მთვარე კვლავ გამოსულიყო ოდნავ ღრუბლიან ცაზე. ციხის გალავანს გადაღმა ფოლადისფერ გრაგნილივით ელავდა რიონი. კანტიკუნდად მოისმოდა გუშაგების შეძახილი გოდოლებიდან. ბოლოს დადუმდა ხილნარი. მხმარ ფოთლებში ფაჩუნობდა ზღარბი. დედის იმედი შეაგრძო სიბნელემ. უფრო ახლოს მიხვა ჭაბუკს და როცა სიღამისაგან ნაბიჯარეული უნებლიეთ მე ახლა ვაჟკაცის ძალოვან მხარს, ია მამისი სიახლოვის შეცნობა. ისევ ჩრდილებში მოხვდნენ ლეღვიანის ბილიკებზე მიმავალნი. ახლა თუთების დაკბილული ფოთლების ნაჩრდილი დაფარფატებდა ორივეს თავზე. ფურცლოვანიდან გამოპარული შუქი მთვარისა კიანთებდა ალმასების მანიაკზე ჟამიდან ჟამზე. უწინიმე და შენ არ გჩვეოდა ასე მდომარე ციარული, არა? შეკითხა დავიდი. უწინ სხვა იყო. სთქვა თითქმის ჩურჩულით დედის იმედმა თუთის ფოთოლი მოსწყვიტა. განახლა ცოტა გვაქვს სათქმელი. შეკითხა ვაჟი. მე ჩემდა თავად არაფერი იმაზე მეტი რაც მითქვამს. სამაგიეროდ მე მაქვს მრავალი რამ. დედის იმედმა შეხედა, უნდოდა ეკითხა რაო, მაგრამ ნაბიჯის ხმა შემოესმა და დადუმდა. ლეღვიანიდან ვიღაც ახმახი დიაცი გამოდიოდა, ხელშინაური. კოკას მოათრევდა ბილიკებზე ხვნეშით. დავითი ბილიკიდან გადავიდა და თავი მოარიდა მხევალს. დედის იმედს ჩააცქერდა დიაცი. ქვას წამოედო, მუხლი დაჰკრა მიწას, მაგრამ მაინც უვნებლად გადაარჩინა კოკა. გაიარა თუ არა მცირედი, ხელახლა მოხედა ერისთავის ასულს. უარესად დაბნელდა ლეღვიანში. დაკეტილ მარნის წინ
გამწკრივებული საწნახელები მდევების ლეშებს მიაგავდნენ ღამეში. დავითმა შეკრთომ არა შენიშნა ქალს, წელზე ხელი მოხვია და ახლოს მიიზიდა იგი. რამ შეგაკრთოვო? სულო ქალს გააჟრჟოლა, როცა ის სახელი კვლავ გაიგონა, რომელიც სიყრმიდანვე შერქმეული ჰქონდა მისთვის დავითს. მე არ შემკრთალვარ, მეფე ბატონო, მხოლოდ ესა დამქან საქუთათი სიხეში უცხოთა მიერ ჭვრეტამ. დიდი და მცირე მითვალთვალებს ნიადაგ. როცა სასახლიდან ეკლესიაში მივდივართ, მე და ლელაი ციხეთა სამზერებიდან, გოდოლების ჩარდახებიდან გადმოდგებიან და მიჭრეტენ. შანს ყველას ეუცხოება ჩემი აკყოფნა. ნეტავ მალე წამიყვანდეს აქედან დედა. სად უნდა წაგიყვანო სულ? როგორ თუ სად? ლიპარიტის უბანში. მუდამ სტუმრობა ვისას მენია, მეფე ბატონო? ამ სასახლეში ამიერიდან შენ აღარ იქნები სტუმარი. ღმერთნო სოთა, მეფე ბატონო, შენ სჯულიერი მეუღლე ყავს განგების ნებით. მე მეფე ვარ და ამჟამად ჩემი სურვილი გარდაუვალია. ახალგაზრდული თავმოთნეობით წარს თქვა საერთოდ მშვიდმა და თავმდაბალმა ჭაბუკმა. მეფე ბრძანდები ნებით აღთისითა, მაგრამ ოდითგანვე ასე დათქმულა, ვეღარც მეფენი გარდაულემ განგების ნებას. თუნდაც უბირი მდაბიორიც რომ ვიყვე, ამერიდან ვერავინ წამართმევს მე შენს თავს სულო. ეს უთხრა ვაჟმა და წელზე ხელი მოხვია აცახცახებულ ქალწულს. ვაზების ტალავერს ქვეშ ჩამოსხდნენ სკამლოგინზე. ხელახლა გაითავისუფლა ვაჟის ძალოვამ კლავებისაგან დედის სიმედმა თავი და მოურიდებლად შეჰკადრა მეფეს. შენ სჯულიერი მეუღლე ყავს და ღმერთს ნუ სცოდავ, მეფე ბატონო.